გამარჯობა, დღეს გადავიღებთ ვიდეოს და გამეორეთ აქ ერთი წუთი დასწრები. გამარჯობა, ალექსანდრე. გამარჯობა, დღეს უნდა გადავიღოთ ვიდეო. თანაც უნდა გავაკეთოთ რაღაც დებილობები და სასაცილოები. და ეს არის სანდრო და ნიკოლოზ, ჩემი მეგობრები. ე რატო ჩაიწერე? და მე პიუ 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 პიუ. გაჩედი. ძმა დამაფეთქა. კაი, ახლა უნდა გავაკეთო. ჩიტზე უნდა ვიფრინო. ჩვენ სამი უნდა წლები დავატყათ ჩიტებზე. მე ვიქნები აფკ რამოდენიმე ხანი. კაი, აუ ძმა, ჩიტები საშთან გაქვს? ჩიტებს საიდან ითრევთ? ის ფული გადავიხადე. აჰა. სანდრო, აიღე. ჩიტი. მადლობა. ძმა, რა იარაღი აქვს ჩიტს? ბიჭო, ეხლა რა იარაღია? ის აქვს პისტოლეტი. პისტოლეტი? კეთია. პისტოლეტი პირში აქვს. ძმა, რა სწრაფია ე? ძმა, ტრიუკებს ვაკეთებ ჩიტ. მე აფკ ვარ ცოტა ხანი. ვინერვიულებთ. კაი, არ ვინერვიულებთ. კაი, ეხა ჩიტი ისვრის მოდით. პირიდან. კაი, ეხა სხვა რამე უნდა გავაკეთო. არც ძმა. მე მიწაში ჩავედი ძმა. ამობიშვით. ეხა მე უნდა გავაკეთო. მადლობა. გვახსოვდი. აეროპორტი. აეროპორტი უნდა გავაკეთო. ხო, აეროპორტი. აეროპორტს ვაკეთებთ. ეხლა. ეხა ჩავტერ. აეროპორტი ძმა, რატო? იმიტომ რომ მინდა. იმიტომ რომ მინდა. ცოტა. ჩიტო. ცოტა. ჩიტო, გრიტო. ჩიტი გორაობს. აუ! რა გავაკეთე? ყოჩაღი ვარ. უეჭველი. მე მინდა რომ მქონდეს შატგანი. მერელისთვის. შოტგანი მინდა, შოტგანი. რა გინდა ძმა, შოტგანი? და შოტგანი? შოტგანი არა. შოგანი. შოტგანი მაქვს. ძმა, მოდი და ყველაფერი წავშალოთ, იმიტომ რომ აეროპორტი უნდა გავაკეთოთ. რა აეროპორტი? აეროპორტი ძმა, რა გაერაპორტი. აეროპორტი. აგირო გაგუჩი კაპუკა. ძმა, მე ნახე რა გავაკეთე. კაი, არ გვინდა აეროპორტი. მე უნდა ეხა ვიცეკო. შევეწიარე და რა მსუქადი. აა, ვიცე ის, ვითევზავე. მე მიყვარს თევზაობა. თევზაობა? თევზაობა მიყვარს. აა, უი. და წყალისათა. გავაკეთე, ძმა, წყალი აქ არის. აბა, მეც მინდა თევზაობა. ხო და მაგ ეს ვერ ვიღებ. აუ. მოდი მალე. ოცა ძმა, მალე რომ მოვიდე, ეხლა მანქანას დავგროვ და ომონეიო, ომონეიო, ჩავაჭერ. შო პოლიცია ვარ. როგორ წავშალე? აი, წავშალე. ვითევზავებ. ნობულეიო, ნობულეიო. პოლიცია ვარ, ალექსანდრ კლიმიაშვილი უნდა მოვკლათ. დამარებულია სერჟანტისგან. კაი. ალექსანდრე კრიმიანოს გეს. ავაცილეთ. ახალი საბიზნე. პიუ. ბიჭო, ნახეს. მოხია პოლიციის მანქანა. აი პოლიცია. სერჟანტი რა შუაშია, ჯარში კი არა ვართ. მა რაღაცები წაშალეთ, ვეღარაფერს ვტოვ. ვაიმე რა ხელად სად წავიდა? ვერ გავაკეთე. სად წავიდა თევზი? მა გაქრა. ძმა ვეღარაფერს დგავ. იდგება, მაგრამ არ ჩანს. აი, რამხელა თევზი ვიპოვე. რამხელა თევზი დავიჭირე, მაგარიჩი გარდოსი თევზია. ამ წევაში არ ასეთი თევზი არასდროს არ მინახავს. ძმა ანკესი როგორ ძმა არა ანკესი. ემოცია რაღაცები გააქრეთ რა. ვეღარაფერს დგავ. არა, ბევრჯერ უნდა გააკეთო და დასპაუნდება ან ქვეშ არის. ძმა გამორთეთ რა. რაღაცები კამერას აღარ აწყალებს. ნიკოლოზ და ალექსანდრეს ველაპარაკები. აჰა, გასაგებია, ჩვენ ბოდიში ბატონო ნიკოლოზი ნიკოლოზი. მანკენსი ხელში როგორ დავიჭირო? ემოციებშია. რა ემოციებში? სანამ ის გააკეთე, რომ ტუალეტი იყავი. აუ რაღაც რო ცეკვავდი, ხო ხედავდი? აი შენ რო ასეთი რაღაც რო გააკეთე, ხო გააკეთე? ეს რაღაც ხო გააკეთე, ამაშია. სადაც ეს გააკეთე, ასე ითევზავე. ძმა, აი ანკენსი აქ ხელში ვერ ვიჭერ. ძმა, ასე ხო ცეკვავდი ასე? რო ხო ასე ცეკვავდი? თავიდან ხო ცეკვავდი, ძმა? მიყურე. ხო, ამ ბოლოში ჩახვალ და ის არის, იქ არის. ბოლოში. ანკესი ახატია და ანკეს აიღებ ხელში. აი. ხო, უნდა დავიჭირო. ვერ ვიჭერ. ანუ უბრალოდ გააჩინე. ვა, კაი თევზი ვიპოვე, უფრო დიდი. ჰოჰო. რა მაგარი თევზია. კაი, გავნაგრძოთ. მოსალე მაგარახებ, მე რამხელა შენ ვა მოყო. აუ ალექსანდრე! ემოციეთ მოკალი. ცეკვით მოკალი, ძმა, აი, ნახე, კლაუს. ოპა. აუ გამორთე ხო და ეგ დებილობა. პიპ რა ეხლა განახებ რამხელა თევზი დავიჭირე. მე უფრო დიდი მაქვს, უმაგრესი მაქვს. ვაიმე რამხელა დავიჭირე. 500 მილიონი ეღირება მგონი. თანაც გრძელი. ვაუ! ნახე მე რამხელა დავიჭირე. მე ნახე რამხელა და თანაც გრძელი. ძმა მე ნახე. მე სუპერ გრძელი მაქვს და დიდი. ვაიმე მთლიანი ის გდახურა. ჩემი კაი. სახე რა ვხელა თევზი დავიჭირე. მე უფრო დიდი მაქვს და არ გაქვს უფრო დიდი. ძმა, ამაზე დიდი არაფერი არ. მე კიდე შემწვარი როგორაა? მაქვს. მე უკვე შემწვარი თევზი მაქვს. ძმა, რა ვხელა ნახე. ძმა, ჩემი უფრო დიდია, ხედავ? არა, ძმა, ჩემი უფრო. არა, ჩემი. როცა ნიკოლოზი სად არის ამდენი ხანი? ნიკო. ძმა ალბათ საჭმელს ჭამს. ამდენი ხანი? აი, კაი, გავაგრძელოთ თევზაობა, აღარ მინდა თევზაობა, რა დავიყალე. გასაყიდად ამ თევზი დავიჭირე მე. ვა, 500 მილიონი კვატრილიონი მომცეს. აუც 500 კვატრილიონი მომცეს. ზო ეგ არის ძმა ჩამო. მოუფრინდი. აუ! ოპა. ალექსანდრე უნდა მოკაცრავად. რა? არა, სანდროს ვეუბნები. აუ ძმა, RPG მეც მინდა გავდივარ, всё, მომკალით. მომკალი, ალექს. მადლობა. ნიკოლოზ, შემო. всё, ძმა, სად უნდა ვიყიდო RPG? Stores დააჭირე და რაღაცეებია და free 200 რაღაც ჩართული გააქვთ. ვიდეო ჩართული გააქვთ. კი. ვაი, ესე მინდა. კი, შეგიძლია RPG იყიდო. იმიტომ მე გავმორჩე, იმიტომ რომ რეკლამა მქონდა. თქვენ დაინახეთ ერთი წამი. კაი, ეხა კიდევ ძმა, RPG კიდევ ვიქნები აფკ. ბიჭო, კიდევ ვიქნები აფკ. ეხა ჩემ იმას მივალაკებ და ძმა, ჯერ არა მაქვს RPG, მაგრამ სხვა რაღაცა ვიყიდე. კაი, ეხა გავნახე. აა, რა ქვია, ბიჭო. 7 7 7 6 9. აი, გამოვიდა დებილობების გაკეთება. ძმა, მე მაქვს მინიგანი ეხლა. მერე რა, მე მაქვს თანაც ძალიან ერთ დარტყმაში კლავს, ძმა. შენ კიდე გინდა 500. ჩემი ძალიან მალე კლავს. ნახე, შენ თვალს დაახამხამებ და მკვდარი იქნები, ძმა, ეგრევე. ნახე, ვერ მომიგებ. იმიტომ რომ ახლავე ძმა, აი ჩემი უფრო მაგარია. არა. ჩემ RPG უფრო კიდე ძლიერია. შევედი, ბრო, აი 3 2 1. სხვა იარაღს არ ვიღებ. RPG გექნება მარტო, მე მარტო მინიგანი. სხვა რაღაცების აღება შეგიძლია, აი მანქანა, თითურინავი. ზო ვერ მომიგებ, ძმა. მოგიგებ, მოგიგებ, მოგიგებ. აგენახავ. აი ხო გითხარი. აუ ძმა, იმიტომ რომ შენ ის პრიცელი გაქვს. რა? აუ აი ხა მე სნაიპერით მოგიგებ 100%. აი 3 2 1. მაცა! მაცა! 3 2 1 ი. ნახევარი. ნახევარი, ნახევარი, ნახევარი. ნახევარი, ნახევარი. სუპერდარტყმა გინახავთ? ზმა. იცი რატო ვერ მომიგებ? იმიტომ რომ ვერ დამეწევი. ომულეიო, ომულეიო. ტუპიტის და ისი ომულეიო, ომულეიო. რომ ვერ მომკლავ ძმა ასე. ვერასდრო. ოპა, აბა რა! ძმა, იმიტომ რომ მივალ თუ მინდოდა რაღაცის და ამიტომ. აი მე კიდე ახალი ხელი? აი კიდე ერთხელ 1 2 3. ნომულეიო, ნომულეიო, ნუ ვიცი. ვერასდროს ვერ მომკლავ. რატო? იმიტომ რომ ძლიერი ხარ. აი ეგრე. ბოლოც გინდა? კი, ბოლო რაუნდი თუ მე მოვიგებ, უნდა მოჯღვა რაღაცა. არა ძმა, თუ მოიგებ ფრე არის და თუ მოვიგებ მოგიგებ. 2-1-ს გიგებ და მაგიტო. 3 2 1. ანუ მე ყველანაირად მაწყობს. უფრო მოგება მინდა, მაგრამ ალექსანდრემ თუ მოიგო ნიჩია იქნება. სადა ხარ? გაქრი? აიღე. დაჯე. ნომულეიო, ნომულეიო. ტუპიტის ტაპიცი, ნომულეიო. ნომულეიო. ტუპიტის ტაპიცი, ნომულეიო. ნომულეიო. ტუპიტის ტაპიცი, ნომულეიო. ნომულეიო. ტუპიტის ტაპიცი, ნომულეიო. ნომულეიო. ძმა ალექსანდრე სადა ხარ? ძმა ალექსანდრე სადა ხარ? მოკალი ნიჩია. აი ბოლო რაუნდი. ეხლა ვინც მოიგებს, მოიგებს, იმიტომ რომ 2-2-ია. 3 2 1. ტაქტიკურად. ტაქტიკურად. მეტი. უნდა მოიგო სანდრო, ტაქტიკურად. ოპა. ტაქტიკურად. ტაქტიკურად. ტაქტიკურად იგებ სანდრო. ტაქტიკურად იგებ. ტაქტიკურად უნდა მოიგო. ტაქტიკურად. ტაქტიკურად. აბა რა მე მოვიგე. ძმა გაჩენა მინდოდა რაღაცის და ვერ მოვასწარი. აი თავიდან ის რაუნდი. 1 2 3. არა ძმა მე მოვიგე. არა. აი всё. აი ძმა პარაშუტი ჩემთან ფული ღირ. 1 2 3. ეგრე არ შეიძლება. შეიძლება როგორ არა. ეგრე ხო? მიპარდოს. აი ეხლა ვინაა ჯიგარი, ჰა? ჩამოყვედი. მაცავე. ეს ამოვიდა. ეს ამოვიდა დაქანაობს და მე იქვეძე. ებია შენ, შენისა. აი რაღაც გავა მივხვდი. ნომულეიო, ნომულეიო. ტუპიტის ტაპიცი, ნომულეიო. ესე ძმა. მე ვიცი როგორ მოგიგებ. არა! ჩიტო გრიტო. დაგერხა? დამერხა, всё, დაგერხა. F17 მაქვს. აუ ძმა, მიწაში ჩასვლას არ ვართ, აღარ მინდა მაშინ. კაი, მიწაში ჩასვლა არა. თუ შენ ყავით შავად არა ბომბა გინდა ხო? შენ ჩემი და ბომბა გინდა ხო? ხო და უნიტაზი ვერ მოვგებ. უნიტაზით ვერასდროს ვერ მომკლავ. ეგ მაგაზეც ვნახავ. სად ახარ? სად ხარ? სად ახარ? აი, ფეთქდარი. აუ ძმა, ეს ჩამოვიდა და ნუ მაცამე. აუ ძმა. ჩიტი გრიტი მაქვს. ჩიტი გრიტი. ჩიტი განი? აუ! შენ ხო მიწაში ჩავაწაგებს. ახლა ჩავედი. რაღაც უნდა გამოვიყენო. Yes! აი უკვე შო. სად არის ამდენი ხანი ნიკოლოზი? კიდე მოკალი. ძმა, რაღაცა მინდა მომკალი რა. ხო მომკალი რა. ძმა, საჩუქრად მინდა რაღაცა მოქცე. მადლობა. ბიჭო, მართლა სიკვდილი მინდოდა. შენ ვერ არა. ემოციით შემილია ავაფეთქო. ქალაკთა. სტორი. ძმა, ფული რატო არ მაქვს? რეკლამას უნდა უყურო და $150 მომემატება და ვიყიდი ჰიტს. პერპერგეს. პერპერგეს. პერპერგეს? ხო. ნომულეიო, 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 ნომულეიო. ჯუპიტი თავისი ნომულეიო. შენ თვითონ მოიგონე ეს სიმღერა თუ არის? არის ძმა. ბექას ხო უყურებ და Adios. ბექა ზივზივაძე. ბექა ზივზივაძე. შო ადიოს მიუფრინავ. თითვრინავის გარეშე. ძმა, აბა რაკეტები გამაგებია და რაკეტზე გაფრენდები, აბა რას იზიავ? ის რაღაც გავაკეთე და შო შემილია ვითფრინო 500 წელი. ორე. ამდენი ხანი ნიკოლოზი სადღა? აი ეხლა ორ რა მესხვა ხო არა? ეს რა არის? არა ეს ძალიან ძვირი ღირს. რაც 6 0 0 ის ღირს ჩემი RPG. იმიტომ რომ ის ეგრევე კლავს. RPG. აუ ძმა RPG-ს ფული არ მაქვს. RPG. აუ ძმა 200 მინდა. ძმა RPG, RPG. აუ პერპერგეა ძმა, პერპერგე. თუ ამდენი ხანი ნიკოლოზი არ არის, მაშინ ვიდეო დამთავრდება. სანდრო, მოდი დავემშვიდობოთ ჩვენ მეგობრებს და ფინალურად გავფრინდები. კაი. მიდი. დღეს არაფერი საგიჟეთი არ გავაკეთეთ, მაგრამ ვითამაშეთ, თავარია თქვენ მოგეწონოთ. მოგეწონთ. და გავიწყდეთ, რომ დალაიქოთ, თქვენ ჩახვიდეთ, დალაიქოთ, გამოიწეროთ და თქვენ დაწერეთ ვის უნდა ჩვენთან ერთად თამაში. ხო, და დაგვიტანეთ ჩიკენ განში სახელი თუ გინდათ შემოსვლა, იმიტომ რომ შეიძლება ის ვერ გავიგოთ თქვენ ვინ ხართ, თქვენი სუბსკრაიბერი და გაგაგდებ. ნახვამდის. ნახვამდის. და ბოლო კადრში გავფრინდები. Adiós. Adiós.